მიმდინარეობს, ანუ დროში უნდა რომ მოასწროს, ასე ვთქვათ, წინ გვაჯობოს დროში, რეჟიმი ცდილობს რომ ანუ დროში გვაჯობოს, წინ აქ რაღაცეები აქ გათვლი, აი მაგალითად ეხა ეს 645 ადამიანი რომ გამოუშვეს ციხიდან, ხო, ეხა ესე ხო არ არის, ვიღაცეები იჯდნენ და უყურებდნენ ვინ უნდა ყოფილიყო, ხო? ანუ და რატომ და მე რა უნდა ეს მოფიქრებული აქვს და აქ თავიანთი კონსულტანტები ეს FSB-ს რა ვიცი, რუს კონსულტანტებთან ერთად ჭიკჭიკებენ რაღაცეებს და რაღაცეებს კრეატივში არიან და ასე შემდეგ, ხო? 650 კაცს ოჯახი ამის ვერ შექმნის კი რა. ხო, რისთვის უნდა და როგორ უნდა და წინ ყველაფერი წინ დახვდება საბოლოო ჯამში, მაგრამ და იმ ადამიანების ცოდვაზე იქნება რეალურად ეს ვინც კიდე ამას გააკეთებს და ტიტუშკებად გამოიყენებენ მაგას თუ არა კიდე არ ვიცი, ჭორები არის რომ კიდე უკვე მანამდეც გამოუშვეს ვიდრე გააფორმეს და ასე შემდეგ. ნუ არ ვიცი, ეხლა დაუდასტურებელია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აგას არ აქვს მნიშვნელობა, თემა ის არის რომ ცდილობენ რომ დროში წინ იმოძრავენ, 1-2 ნაბიჯით წინ იყვნენ. აქ რესურსების თემას დგას, ხო, ანუ ესენი არიან რამოდენიმე 1000 ადამიანზე დგანან რეალურად, აი ამ რაღაცა ვიწრო ფინანსურ ინტერესზე და თუნდაც იქ ძალიან პატარა კომპონენტია იდეოლოგია, მაგრამ ძირითადად არის ინტერესი, ფინანსური ინტერესი, ფული რომ შემოაკლდებათ, ეს ხალხით შემოაკლდებათ და იქ ძალიან ისეთ რიყევები ერთმანეთში დიდი უნდობლობა აქვს, იქ მიდის მთელი ამბავი ბიზნესსა და პოლიტიკურ ნაწილს შორის, იქ არის მთელი შიშები და ასე შემდეგ უნდობლობა, ხო, ანუ ზურგში ერთმანეთს ასუნთქებენ და მოკლედ არ არის მაინც და მაინც ესე კარგად რეჟიმი ეს რეჟიმი არ არის ხა სტალინური რეჟიმი და ასე შემდეგ, ხო? და თან კიდე საზოგადოებას აფასებენ არასწორ პრიზმაში რეალურად ეს საზოგადოება თავისი ტემპი აქვს ამას, მაგრამ ეს კონსოლიდირება ფუნდამენტურად კონსოლიდირდება. ეს არსად აღარ წავა ეს კონსოლიდირებული საზოგადოება, ახალი ტიპის საზოგადოება შემოდის. რეალურად ანუ ჩვენ როდესაც ამ გარღვევას მოვახდენთ, ხო, იმიტომ რომ ამაც საბოლოო ჯამში დროში გავასწრებთ ჩვენ და ეს მყარი ცენტრი რო ჩამოყალიბდება უკვე გრავიტაციის ცენტრი საზოგადოება პოლიტიკური იერსახეს რო შეიძენს ეს შინაარსი, ეს პროტესტი უკვე, ხო? აქ უკვე დამთავრდება ეს რეჟიმი რეალურად. იქამდე უნდა მივიდეთ. ესენი ეცდებიან რომ მანამდე ჩვენ გაგვამწარონ ინდივიდუალური ტარგეტირებით, იქ ვიღაცის დაჭერით, ასე შემდეგ. ხო, ადამიანები მოყვებიან ძალიან მტკივნეული პროცესია, მაგრამ ეს უნდა რაღაცნაირად ავიტანოთ, ვინც მოყვებით ამ პროცესში, უნდა გავუძლოთ მაქსიმალურად. არის სიტყვა ტერორი, აფინური სიტყვა და დაშინებას ნიშნავს. არეშინია, ხო, ისა დათო. არეშინია. მიერებად იქცევია, ხო, ეს ადამიანები ხა ვინც აი ავღანწერული ნაცია. აი ეს ხალხი ხა ვინც აი ამ პირდაპირ მოყვა ფიზიკურად ამ ამბავში, ჩვენთვის არიან ეს ადამიანები გმირები რა. მე შევაფასე ბიჭები და თქვი 300 არაგველების თაობა. დიახ, ამათ აი ამ ღვაწლს, ამათ აი ამ კონტრიბუციას ჩვენ არასოდეს ამას არ დაუვიწყებთ რა და ეს საზოგადოება იქნება ისეთი საზოგადოება, რომელიც აი ამ სხვებს არავის არასდროს არ დაუვიწყებს რა, იმიტომ რომ ეხლა ვარ ეგზისტენციურ ბრძოლაში. როდესაც ამას გავიმარჯვებთ, ამ ბრძოლაში როდესაც გავიმარჯვებთ, ჩვენ შევქმნით დემოკრატიის ახალ პარადიგმას. აი მე ჩვენ ამის იგჯერა და შევქმნით მივალთ იქამდე რომ შევქმნით ახალ რესპუბლიკას. მე ახალ მესამე რესპუბლიკას, ახალ სახელმწიფოს, სადაც უკვე რეალურად ინსტიტუციურად, ანუ საკანონმდებლო ინსტიტუციურ და ორგანიზაციულ დონეზე, აი ამ საჯარო მმართველობის და უსაფრთხოების სექტორის დემოკრატიული კონტროლის ფარგლებში მოვაქცევთ მაღალი სტანდარტით ყველაფერს და მინიმუმამდე დავიყვანთ ნებისმიერი უზურპაციის ნებისმიერ გამოვლინებას. გეთახმებით მაგას კონტროლი უნდა